აი დასმული კაცების დასმული კაცი დე ფაქტო პრეზიდენტი ბატონ ტრემალაძეზე ასე საუბრობდა ხა სიმონე აი თქვენს გითხარით კონკრეტულად ვისი დასმული ვისი ინტერესების გამტარებელი რომ ეს იყოს კაფიო რა პოლიტიკური ინტერესია ვისი პოლიტიკური ინტერესია დღეს აკვის კავშირში მაყურებელს პირველად თქვენ თქვენ ეთერში და კეთილი იყოს ჩემი ფეხი დასმული კაცების კაცი ძალიან რთული ამოსაცნობია არ ვიცით ეხა მან როგორ არის თვითონაც ვერ ხვდებიან ალბათ ნუ ფაქტია რომ დასმულია ვისი პოლიტიკური ინტერესია, ვისი ხაზი ჩანს. ვისი ხაზი იქნება ქართული ოცნების, ა ვისი ხაზი უნდა იყოს. რა შეიძლება? ოცნებაში შიდა დინებებია და. კი ბატონო. რა შეიძლება ეხა გავიხსენებ შარშანდელ წინასწარ ჩვენო. და ამიტომ კითხეთ მაშინ მაგალითად კობახიძის მამის გავლენებზე საუბრობთ. კი ბატონო, საუბრო არა მარტო კობახიძის, ძალიან ბევრი სახელი და გვარი დავასახელეთ ჩვენ. დღესაც მუსირებს კიდე რაღაცა, კიდე გარკვევის პროცესში ვართ. ჩვენ ბევრი ადამიანი გამოვკითხეთ, ანუ პროცესში ვართ კიდევ. ინტერესებს ვინ იყო როგორ იყო ნუ 80% ვისი თვის თითქოს ყველა ჩართული იყო მთელი შტო ეს ვერტიკალური დაბალი რანგის სამართალდაცვები მაღალი რანგის სამო და ყველა მერიის თანამშრომლები გუბერნატორები და ასე შემდეგ ბერჯერ ვისაუბრეთ ჩვენ არაერთ გზის და ნუ რა შეიძლება ეხა წინა არჩევნებს აბუსერიძე პირწმინდად მოიგო არჩევნები თანაფარდობა იყო 80%-ზე უბრალოდ ვიღაცას არ მოეწონა ეს და ნუ გადაწყვიტეს რომ ეს ლუკიანის კანტორის მეშვეობით, იუსტიციის სამინისტროს მეშვეობით დაეხარვეზებინა და ნუ რაც ნახეთ მე რაც მოხდა მოხდა რა მოიყვანეს ახალი პრინციპში კლანმა შემოიყვანა სახელმწიფო არჩევნებში აი ეს მინდა დავაფიქსირო ხო ძალიან უხერხულ მდგომარეობაში აყენა იმიტომ რომ პასუხის გაცემა ადრე თუ გვიან მოუწევს რიგ ჩინოვნიკებს. გვარების ხსენება ახლაც გახსენება, მაინც საინტერესო, თავად ირაკლი აბუსერიძეც ოცნების წევრი იყო, რატომ ვერ გახდა ფავორიტი? არ ვიცი, ვერ გეტყვით, ეტყობა შიდა დინებები იყო, ხა ხო, არ ვიცი, ბევრი ჭორი იყო, ხა ჭორებს კომენტარს ვერ გავაკეთებ, მაგრამ ფაქტი იყო, რაც მოხდა, მოხდა რა. ესეთი პრეცედენტი, სიმართლე გითხრათ, არა მარტო საქართველოს სოფლიო სპორტში არ მახსენდება, თუ არა ხა ავტორიტარულ და დიქტატორულ ქვეყნებს თუ არ ავიღებთ, ხა ფეხბურთში იყო რამოდენიმე აფრიკულ ქვეყნებში, აი უგანდა და ასე შემდეგ, იყო მაროკოში, რაკში იყო ესეთი შემთხვევა და მეგონი სანქციები დაადო აირბიმ და საქართველოსში მოხდა რა. არ ეგონათ ეთყობა ამ ხელა წინააღმდეგობას თუ გაუწევდით, როგორც კალათბურთში მოგუდეს კალათბურთელები და უხმოდ ჩაატარეს ეს არჩევნები, მოახსნევინ ეს კანდიდატურა. რა გვარია ეს მიჭი პრეზიდენტი? ურას პაული თუ არს? არა, ახლანდელზე ეუბნები, როგორც აი კალათბურთში გააკეთეს კაც უკვე წარდგენილი ქონდა პრეზიდენტობაზე, მოახსნევეს კანდიდატურა და სხვა გახდა პარლამენტის. ანუ ერთ საკადრო ცვლილებაზე არ ვსაუბრობ. ესე ეგონა, ეგონათ რომ წინააღმდეგობას ვერ მიიღე. ნუ ამათი სტილია ალბათ რა. სტილია ესეთი. ხო. ბევრი წინააღმდეგობა იყო, ალბათ არ ეგონათ რომ ამ ხელ წინააღმდეგობას გაუწევდა რაგბის ოჯახი. და გაუწი. ამათ უნდათ რაგბისტების გარეშე რა, მორაგბეების გარეშე, იმიტომ რომ ეხა დაწყებული ვერტიკალიდან ეს კლანი ეხა ვინც არის რა, ეს დე ფაქტო პრეზიდენტი, თავის დე ფაქტო მოადგილეები, არც ერთი მორაგბე არ იყო ყოფილი. აი თეატრ ულკენის ადგილი სად არის ახლა? თეატრ ულკენის ადგილი სიმართლე გითხრათ, ვერ ვთემი სად არის, იმიტომ რომ ეხა ამათ შეუძლიათ რომ ხელი გაიშვიონ როგორც ულკენის და შეიძლება ივანიშვილისკენის გაიშვიონ, იმათაც დააბრალონ. არ ვიცი, ვერ გეტყვით რა. ივანიშვილის ხსენება რელევანტური არ არის, მას აქვს ადრეც ნათქვამი, ჯერ კიდევ ადრე რომ გააკონტროლებდა ფინანსებს კაც ჩასვამდა ძველი ინტერვიუა კი ბატონო, ჩასვამდა კაც, მაგრამ ჩასვამდა ვიცე-პრეზიდენტად, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეხა მოგებულზე მოხვიდე და ესე მოწმინდო თავიდან ბოლომდე, ეს მთელი მოუსვა ცოცხით გაყარო მორაგბეები და დაანიშნო იქ შენი კაცი და მე აი ხო ხედავთ, რაგბი აღარ არის ეხა ერთიანი ოჯახი. ყოველთვის ერთი ოჯახი იყო, ეხა აღარ არის ერთიანი ოჯახი და ძალიან ცუდი სიტუაციაა.